10 წუთია საქართველოში. თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მე ნანიკო არხაზარაძე. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ. მე ვარ თამთა გაზაშვილი, ვნახოთ რა თემები გელოდებათ იმედის დღეში. 15 საათიაკო დაწესებულებაში უკონტროლოდ ხორციელდებოდა ფსიქოტროპული საშუალებების რეალიზაცია. დაკავებულები არიან სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს უფროსი გია თვალავაძე და უკანონო სამეწარმეო საქმიანობაში ჩართული საქართველოს 5 მოქალაქე. 20 გაბანამეც გაბაგამა და 10 წელი ბაგლოსანი რა. ანუ დღეს რო დამჭირდეს კიდე მოსვლა იქნება, ხო? იმოდი და ორი ბაგლოსანი. ფსიქოტროპული ნივთიერებების უკანონო ბრუნვა. სქემა, რომელიც სამედიცინო რეგულირების სააგენტომ უნდა აკონტროლოს და ბრალდება ჯანდაცვის სამინისტროს მაღალ ჩინოსანს. პირს, რომელსაც ფსიქოტროპული ნივთიერებების უკანონო გავრცელების კონტროლი ევალება. ჯამში პასუხისგებაში მისცეს 20 პირი, რომელთა მიერ შემოსავალმა შეადგინა 4,94,709 ლარი. ნახეთ რისკ ფაქტორში. სააფთიაქო ნარკომანიის სქემა, რომელიც არ კონტროლდება. ჩვენი გადაცემის მთავარი თემები იმედის დღეში ასევე ნახავთ. ჯაზის და ღვინის ფესტივალი კახეთში. ღვინის დეგუსტაცია და სხვადასხვა ღონისძიება ცნობილი მუსიკოსების კონცერტებთან ერთად. დეტალები იმედის დღეში. აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სამედიცინო ცენტრში ორთოპედია ტრამატოლოგიურ განყოფილებაში მსოფლიოში წამყვან ქირურგს ელოდებიან. რა იგეგმება ვიზიტის ფარგლებში ამ თემაზე ორთოპედი გიორგი კვარაცხელია ისაუბრებს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს იმედის დღეა. დღეს სამშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ რუბრიკა რისკ ფაქტორის დღეა. ანონსიდან ყველამ ერთად შევიტყვეთ დღევანდელი გადაცემის თემა. მე მინდა თიკო დავპატიჟო სტუდიაში და კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ თიკომ და მისმა გუნდმა დღეს სააფთიაქო ნარკომანიაში არსებულ მდგომარეობაზე იმუშავეს. თიკო, მე დარწმუნებული ვარ, რომ ის გეგმარი და თემა, რომელიც დღეისათვის ქონდა მომზადებული, ალბათ გუშინ განვითარებულმა მოვლენებმა შეცვალა და გააკეთეთ სწორედ სააფთიაქო ნარკომანიაზე გადაცემა. ნამდვილად ესეა ნანიკო, ჩვენ სხვა თემა ქონდა დაგეგმილი და გუშინ როდესაც ეს ამბავი მოხდა შევცვალეთ. ამბავი არის ის, რომ სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს ხელმძღვანელი გია თვალავაძე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა საკუთარ კაბინეტში გუშინ დააკავეს და მას ბრალად ედება სწორედ სააფთიაქო ნარკომანიასთან დაკავშირებული გამოძიების ფარგლებში მოხდა მისი დაკავება. მასთან ერთად დაკავებული არის 5 პირი, ესენი არიან იმ აფთიაქების ხელმძღვანელები, სადაც მიდიოდა უკანონოდ ვაჭრობა იმ პრეპარატებზე, რამაც ბოლო წლების განმავლობაში ნამდვილად დაღუპა ძალიან ბევრი ადამიანი, ძირითადად მცირეწლოვნები. ჩვენ არაერთხელ გაგუშუქებია თვითონ იმედის ტელევიზიას ქრონიკას ეს თემა, რისკ ფაქტორს ჰქონდა ვრცელი გადაცემა სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით და მაშინ ძალიან ბევრი ესეთი მნიშვნელოვანი თემა გამოიკვეთა. ერთი იყო ის, რომ ყველა მიცოდა, რომ არსებობდა ქალაქში თბილისში არის, აქვე მინდა აღვნიშნო, რომ თბილისში არის 80% თამოყრილი სწორედ ამ აფთიაქების, სულ არის 400 მთელი საქართველოს მასშტაბით. წარმოიდგინეთ, რა რაოდენობით არის თბილისში მსგავსი აფთიაქები, სადაც მიდიოდა თითქმის ყველა აფთიაქში უკანონო ვაჭრობა. თან დინამიკა არის საოცრად დიდი. მუდმივად ვიღაცაა. იმიტომ რომ ჩვენ მართლა არ გაგვჭირვებია მაშინ რესპონდენტის მოძებნა, რომელიც თვითონ სარგებლობდა ამ აფთიაქით, შედიოდა აბსოლუტურად დაუბრკოლებულად, ყიდულობდა იმას, რის ყიდვაც უნდოდა. აფთიაქის გამყიდვებმაც რა თქმა უნდა იცოდნენ, რომ როდესაც არასრულწლოვანი იქნება თუ ვთქვათ ახალგაზრდა მამაკაცი თუ ქალი, რომელიც შედის აფთიაქში და სწორედ იმ წამლებს ყიდულობს, რაც უკვე ყველასთვის ცნობილი არის, რითიც ამზადებენ იმ თრობის საშუალებას. თორე სიტყვაზე ვთქვათ, ეს წამლები პირდაპირ მნიშვნელობით, რა თქმა უნდა, არ არის თქვა ტკივილგამაყუჩებელიც ისეთი, რომელიც თქვა სხვა შემთხვევაში არ აყუჩებს. ეს არის სპეციალიზირებული წამლები, რომლებიც გაიცემა სპეციალიზირებული ექიმის რეცეპტით. რო არ დავაბნიოთ მაყურებელი, რო უთხრათ სააფთიაქო ნარკოტიკი, ანუ ამ წამლებისგან გაკეთებულ თაიგულს, რომელიც სრობას იწვევს, ქვია სააფთიაქო. თუმცა ნიკოლოზ, აქვე დავძერო, მხოლოდ ამ პრეპარატების გამოყენებაც უკვე ითვლება, რომ ნარკომანი ხარ, იმიტომ რომ აი თიკომ ახსენეთ ტკივილგამაყუჩებელი, შენ თუ ერთ აფს იღებ და გიყუჩებ, ისინი შეიძლება ერთ მიღებაზე 8-9 აფს
მიღებულობენ და ეს რაღაც გარკვეულ ისეთ თრობას იწყებ, რაზეც ადამიანი შემდეგ უკვე ვიხმარ ამ სიტყვას ჯდება და ხდება ამ პრეპარატის მომხმარებელი. ასე რომ ნებისმიერი პრეპარატი, რომელიც რეცეპტის გარეშე გაიცემა, ჩათვალე რომ უკვე პირდაპირ ფეხი გაქვს შედგმული საფთიაქო ნარკომანიაში. მით უმეტეს აქ საუბარი არის კიდევ ერთხელ ამბობ იმ ჯგუფის პრეპარატებზე, რომელიც არის პირველი ჯგუფის, ეს ნიშნავს იმას, რომ იმ ექიმებთან სადაც ჩვენ დავდივართ, ის ვერ გამოგვიწერს ჩვენი პრეპარატებს. ამას სჭირდება სპეციალიზირებული ექიმი, რომელიც კონკრეტულად ამ რეცეპტს წერს. ეხლა მთავარი ამ ამბავში რა არის? ერთადერთი ვიმეორებ, მარეგულირებელი ორგანო არის სახელმწიფო რეგულირების სააგენტო. ანუ ვინც უნდა შეამოწმოს აფთიაქი ყიდის თუ არა ამ წამლებს ურეცეპტოდ, ის ადამიანი იმ უწყების ხელმძღვანელი დააკავეს. ძალიან მარტივად რომ ავხსნათ. აი ეს იმიტომ ეს არის ამ ამბავში თქვათ ყველაზე დიდი პრობლემა, იმიტომ რომ როდესაც შედის ზარი მოქალაქეების თქვათ ხომ, ჩემს ქუჩაზე ან ჩემს სახლთან არის აფთიაქი, სადაც ჩემი მეზობლები, ჩემი შვილიც შეიძლება ხო შედის და ყიდულობს წამალს. მე პირველ რიგში სად ვრეკავ? არც პატროლში ვრეკავ, არც ჩინაგან საქმე და სამთეში ვრეკავ რეგულირების სააგენტოში, იმიტომ რომ მხოლოდ ისინი არიან მაკონტროლებლები. უწყებებს არ აქვს უფლება რომ შევიდეს და გააკონტროლოს. პატრული ვერ ესენი არიან მაკონტროლებლები. ესენი არიან მაკონტროლებლები და სწორედ ეს მიზეზი, რაც იყო, არის ის, რომ იმ უსაფრთხოების სამსახურმა თვალავაძეს სწორედ ეს ბრალდება წაუყენა, რომ ის რეაგირებას არ ახდენდა მოქალაქეების მიერ შესულ შეტყობინებებზე ცხელი ხაზის მეშვეობით. ეს არის მე ვთვლი ყველაზე მძიმე ბრალდება, იმიტომ რომ მხოლოდ მაგისტრის არსებობს რეგულირების არა მარტო ამისთვის, მაგრამ ერთ-ერთი დანიშნულება მთავარი მისთვის სწორედ ეს არის, რომ გააკონტროლოს აფთიაქებში უკანონო მიმოქცევა. საკმაოდ სოლიდურ თანხაზე არის საუბარი, აქ არის 4,94,000-ზე, რაც მოგების სახით მიიღეს ამ ადამიანებმა. კონკრეტულად რა თქმა უნდა არ არის გადანაწილებული ამ ადამიანმა რამდენი აიღო და უბრალოდ ცნობილი არ არის და დანარჩენმა 4-მა მოვაჭრე, თუმცა მთლიანად მთელი წლის განმავლობაში ან ოპერაციის ფარგლებში დაკავებული არის 20 ადამიანი. მე მინდა ცოტა შორიდან დავიწყო 2017 წელს, როდესაც ჩვენ გავაკეთეთ ეს გადაცემა პირველად საფთიაქო ნარკომანიაზე, ადამიანი, რომელიც ამ სააგენტოს დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო, ის ჩავწერეთ როგორც ოფიციალური წარმომადგენელი ხელისუფლების მხრიდან და მას ვკითხეთ, რომ რატომ ხდება ესე, როდესაც ყოველ ფეხის ნაბიჯზე არის აფთიაქი, თითქმის ყველა მიცის, რომ აქ ხდება უკანონოდ ვაჭრობა წამლების და თქვენ სააგენტო ვერაფერს ვერ შვებით. მინდა მოვუსმინოთ მის პასუხს, რა იყო, როგორ უძლური იყო სააგენტო ესეთი აფთიაქების მიმართ და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. პრაქტიკა აქვს დანერგილი ესეთი. სხვა იურიდიული პირი უკვე აღარ ფიგურირებს ის სახელი და გვარი, თუმცა ამ აფთიაქის უკან დგანან იგივე პირები, მაგრამ სამართლებრივად ამის დადგენა ძალიან რთულია, პრაქტიკულად შეუძლებელია, ვერანაირად ვერ დაადგენ, იმიტომ რომ სამეწარმეო რეესტრიდან ამონაწერში აბსოლუტურად არ ფიქსირდება ის პიროვნება, პასუხისმგებელ პირად არ ფიქსირდება ის პიროვნება და გამოდის, რომ სამართლებრივად მფლობელი არის სხვა იურიდიული პირი. აქედან გამომდინარე, იწყება ისევ ის პროცედურა ხელთავიდან, ისევ სამჯერ დაჯარიმება, ვთქვათ, გაუქმება. ან შეიძლება საკმაოდ მაღალი ჯარიმები არის, მით უმეტეს სამჯერ თუ მოუწევს ადამიანს დაჯარიმება. იმ ხელამოგებაზე მუშაობს ფსიქოტროპული აფთიაქები, რომ წელიწადში სამჯერ ამ ხელა თანხის გადახდა უღირთ და მეორე დღეს უკვე სავარაუდოდ კი. ანუ ძალიან დიდი ფასამატია, როგორც სავარაუდოდ კი. ეს ადამიანი არის დავით მაჭარაშვილი, რომელიც ამ გადაცემიდან 3 თვის შემდეგ სწორედ იმ ბრალდებით, რომ ის მფარველობდა საფთიაქო ნარკომანიას და მფარველობდა იმ კომპანიებს, რომლებიც აფთიაქში არაკანონიერად ყიდნენ წამლებს, დააკავეს. ამ ბრალდებით ის იყო პირველი მაღალჩინოსანი ჯანდაცვის სამინისტროში, მაშინ რომელიც ამ ბრალდებით დააკავეს 6 თვეში საპროცესო გარიგება შედგა მასსა და პროკურატურას შორის. არ არის ცნობილი რა გარიგებაზე არის საუბარი. ჩვენ ვესაუბრეთ მის ადვოკატს, რომელმაც ეს ინფორმაცია არ მოგვაწოდა. ასევე სასამართლოდან გვითხრეს, რომ მათ არ აქვთ უფლება მოგვაწოდონ ინფორმაცია, რა გარიგება არის ამ ადამიანთან შემდგარი. ამის შემდეგ პირველი მაღალჩინოსნის დაკავების შემდეგ უკვე უფრო ვთქვათ მეტი ყურადღება დაუთმეს სამართალდამცველებმა სწორედ საფთიაქო ნარკომანიას და როგორც უკვე გითხარით 2 თვის წინ დაახლოებით 20 ადამიანი მიეცა პასუხისმგებაში სწორედ აფთიაქების მეპატრონეები. როგორც ცნობილი არის, აქ არის საუბარი ძალიან იაფთფასიან წამალს პრეპარატებზე, რომელსაც ძალიან მაღალი
100 ტყიდან. მე მინდა შემოგთავაზოთ კიდევ ერთი ინტერვიუ, ეს არის ფარულად გადაღებული, არ სურდა იმ ადამიანს გამოჩენილიყო პირდაპირ ეთერში, რომელიც უშუალოდ ბევრჯერ არის ნამყოფი ამ აფთიაქებში და ამბობს, როგორ უპრობლემოდ ხდება წლების განმავლობაში სწორედ ასეთი წამლებით ვაჭრობა. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ეს კომენტარი. ის მედიკამენტები, რომელსაც ყველაზე მეტად მოიხმარენ ახალგაზრდები, იყიდება მხოლოდ ფსიქოტროპულ აფთიაქებში. ფსიქოტროპულ აფთიაქში თუ სახეზე გრძნობენ და თითქმის ყველა უბანშია 2-3 გახსნილი, უპრობლემოდ გაძლევენ, სკოლის მოსწავლეებსაც კი აძლევენ. არის განსაკუთრებით რამოდენიმე აფთიაქი, სადაც ჩვეულებრივი დეზერტირების ბაზრობა გეგონებათ, რომ შეხვიდეთ შეიძლება. რიგი დგას და ეს არ უყურებენ ვინ ყიდულობს, ვინ არის, ვინ ისმენს შიგნით რა ხდება ამის დროს. არის რა 3-4 პრეპარატი განსაკუთრებით, რომლის ფასი სინამდვილეში არის, თქვათ რაღაცა 10 თეთრი და იყიდება 5 ლარად. იმხელა შემოსავალ მოგებაზეა საუბარი, რომ წარმოიდგინეთ, უღირთ აი ამ ჯარიმების გადახდა და მე რაც ხდება თქვენ ალბათ უკეთესად ის. ის რაც ხდებოდა აფთიაქებში და არავინ იცის კიდევ ხდება თუ არა, ის ცნობილი იყო, როგორც თქვით, ძალიან ბევრი ადამიანისთვის, მით უმეტეს მათთვის, ვინც არის ამ საქმეში მეტნაკლებად ჩახედული. ჩვენ მაშინ ჩავწერეთ დავით ვადაჭკორე ის დღეს ჩვენი სტუმარიც იქნება რეკლამის შემდეგ, რომელმაც გითხრა, რომ ძალიან ხშირად, როდესაც მისი პაციენტების მშობლები იქნებოდათ ნათესავები ამხელდნენ ან აფთიაქებს, რეაგირება ამაზე არ არსებობდა. მოდით ჩვენ ეს ინტერვიუც მოვისმინოთ და შემდეგ კიდევ განვაგრძელოთ საუბარი თემაზე. მეზობლებს წერილი დაუწერიათ, იცით? რომ აი ჩვენთან უბანში, ჩემს სახლის ქვეშ არის აფთიაქი, რომელთანაც იყრიბებიან, ახალგაზრდები ყიდულობენ, გაბრუებულებიან. დაუწერიათ ესეთი განცხადებები, იცით? თითქოს ერთი დღით რაღაცა შეჩერებულა მე ისევ განახლებოდეს. არა და ეს ჩვენთვის არის გენეტიკური დარტყმა, იცით? გენეტიკური დარტყმა არის ჩვენთვის. წარმოვიდგინეთ, უკვე ეს გენეტიკური დარტყმა გრძელდება 15-20 წლის განმავლობაში. ჩვენ შემოგვიერთდა ჟურნალისტი მაკაყიფიანი, მოგესალმებით, მადლობას გიხდით მომბრძანებისთვის, რომელმაც დაარსა მოძრაობა სააფთიაქო ნარკომანიის წინააღმდეგ. ჩვენ ახლა მიმოხილვიდან ნახეთ, რომ თითქმის ყველა მოქალაქეს თავისუფლად შეუძლია შევიდეს ნებისმიერ აფთიაქში და იყიდოს აკრძალული პრეპარატი. მე მაინტერესებს თქვენი ისტორია, პირველად სად წააწყდით უკონტროლო ბრუნვას ამ პრეპარატების, რამაც დაღუპა თაობები. მოგესალმებით კიდევ. მადლობთ, მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის, ეს მართლა რაღაცა საშინელი კატასტროფული თემა, რომელიც მე დავიწყე 2015 წელს და გვერდზე დამიდგა, სოციალურ ქსელში დავწერე, რომ სოს გადავარჩინო ჩვენი შვილები. ამ ჩვენ შვილებში მე ვგულისხმობდი არა ჩვენ პირად შვილებს, არამედ იმ თაობას, რომელიც იღუპება. მომიწია რაღაცა, მე მქონდა რაღაცა სტრესები და მჭირდებოდა აუცილებლად მეყიდა რაღაც დამაწყნარებელი საშუალება. სადაც შევდიოდი ფსიქოტროპულში და ვხედავდი აი ნიკას ფრაზა მოვკარი თაიგულს. რა თქმა უნდა, ხო მე არ დავასახელებ იმ პრეპარატებს, რა თაიგულსაც ესენი ყიდულობდნენ. პატარა, დიდი, უფროსი აი ცოტა შოკში ჩავარდი. მე მოხდა ისეთი რაღაცა, რომ ერთი ჩემი ახლობლის შვილი ძალიან დამოკიდებული გახდა ამაზე, ისე რომ დაინგრა სახლი. და მაშინ დავწერეთ, რომ მივხედოთ, დედებო, გადავარჩინოთ, როგორც გვინდა, იმიტომ რომ ამის უკან დგას აუცილებლად სახელმწიფო. ხმამაღლა გამოვაცხადე. აი რის საფუძველზე შეგიძლიათ ვთქვათ, რომ ერთი არის პრობლემის შესახებ ყველა ვიცი და მეორეა მოძრაობა დაიწყო, იმიტომ რომ ფაქტია თქვენ პრობლემას განსხვავებულად უფრო მეტად მწვავედ აღიქვათ, ვიდრე შეიძლება ჩვეულებრივი მოქალაქე აღიქვათ, ვისაც არ აქვს შეხება ამ თემასთან. რის საფუძველზე ფიქრობთ, რომ ეს არის მასშტაბური პრობლემა, სადაც ბევრი ჩინოვნიკი შეიძლება მონაწილეობდეს? ფაქტია, რომ ამდენი აფთიაქი როცა ზუსტად იმ წლებში დაიწყო რეცეპტის გარეშე წამლის არ გაყიდვა. აი ზუსტად მაგ პერიოდში 2015 წელს დაიწყო, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ რომ საშინელებას ეპილეფსიის გამოწვევა იმას წამლებს ყიდნენ და რის საფუძველზე და
ყველგან დავიარე, არ დარჩენილა აფთიაქი, სადაც ექსპერიმენტი ჩაატარეთ ერთგვარი. ექსპერიმენტი თქვენ ჩაატარეთ. თქვით, რომ ბევრი აფთიაქია, ნამდვილად 400 აფთიაქი ფსიქოტროპული პრეპარატებისთვის განკუთვნილი, ნამდვილად ძალიან ბევრი, ზოგადად ძალიან ბევრი აფთიაქი არის ჩვენს ქვეყანაში, ქვეყნებისგან განსხვავებით. პირველი ბრალდება მე როდესაც ვახსენე, პირველი ჩინოვნიკი, რომელიც დააკავეს ჯანდაცვის სამინისტროში, მას წაუყენეს ესეთი ბრალდება, მინდა უბრალოდ ამოვიკითხე, რომ მან მედიკამენტების იმპორტის რაოდენობის დადგენის პროცესში ორ კომპანიას მიანიჭა არა მართლსომიერი უპირატესობა. შედეგადაც ქვეყანაში მიმოქცევაში მოხდა არსებულ საჭიროებაზე მეტი ფსიქოტროპული და მათგან გათანაბრებული მედიკამენტები. აქ საუბარი იყო, რომ თუ სიტყვაზე, ჩვენ ხო გვაქვს თქვა რამდენი პაციენტი არის, თქვა ფსიქიკური პრობლემებით და რამდენი პაციენტი სჭირდება ესა თუ ის წამალი. თუ სიტყვაზე 300,000 იყო საჭირო, შემოტანილი ამ პერიოდში ქვეყანაში იყო 2 მილიონი. ძალიან დიდი რაოდენობა იმის ფონზე, რაც რეალურად გჭირდებოდა ქვეყანაში. ეს ხომ მართლა ყოველთვის იყო ცნობილი. ეს ხომ ესე არ ხდება, საბაჟო უნდა გამოიაროს, 10 თეთრიანი წამალი 5 ლარად უნდა გაყიდოს. აქ ხო ძალიან დიდ ფულზე იყო საუბარი წლების განმავლობაში. რა თქმა უნდა, მაგიტო გეუბნებით, რომ ეს იყო დამოკიდებული, არ შეიძლებოდა მის უკან არ ვგარიყო ვინმე. გამოჩნდა კიდეც. გამოჩნდა კიდეც, აი რა მაინტერესებს თქვენგან მაპატეთ მე ტელევიზორს არ უყურებ, იმიტომ რომ რაღაც ერთგვარი პროტესტი მაქვს ჩემი. ეს ადამიანი, ვინც დაიჭირეს, გავიგე, ხა წამოსვლის წინ 2015 წელსაც ეს ადამიანი კურირებდა. კი, 2015 წელსაც ეს ადამიანი იყო რეგულირების საათის დირექტორი, კი ბატონო. და 2015 წელს მე რო დავიწყე და ძალიან გვერდზე დამიდგა. ანუ სოციალურ თქვენ ერთად იყავით, გამოსვლები ერთად გქონდათ, რომ ვებრძოლოთ ამ სააფთიაქო ნარკომანიას? არა, ერთი წუთით. ანიანიკო მაპატიე, მე რო ეს გამოვაქვეყნე, ნუ ძალიან ბევრი გამოხმაურება მოყვა, ვერ ვიტყვი რომ ძალიან ბევრი. და დავიწყეთ რომ რახან სახელმწიფო არ გვეხმარება, მოდი ჩვენ დავიწყოთ ხელმოწერები. მივიდოთ პარლამენტში დედებმა, არა ფშობა თუ გინდა მამები თუ გინდა დედებმა და გადავარჩინეთ ჩვენი შვილები. იქვე თარხან მოურავი ძალიან დამიდგა გვერდზე და გადავწყვეტად მოგვეწყო აქცია. ამ აქციაზე მოვიდა 10 კაცი, ნუ 15 კაცი. რა არის მიზეზი ამ დროს მაგა ხომ არის იღუპება თაობა და ნანიკო, ეხლა გეტყვი რა არის მიზეზი. ვიღაცის შვილი დამოკიდებულია ამაზე და მალავს. და დედა გააფრთხილა, მიხვალდა, ანუ არ ვიცი რას გიზამ. ვიღაცის შვილი დაჭერილია და იქ იმას ეშინია, რომ იქ ციხეში რაღაც. მე აბსოლუტურად გულახდიათ ვლაპარაკობ. თუ ეს ადამიანი 2015 წელსაც იქ იყო, იცი როგორი რაღაცების მომსწრევა, რომ მოხუცი ქალი დგას ყოველ საღამოს მარტო. 15 შემდეგ 17-ში იგივე მდგომარეობა იყო. მე როცა რეპორტაჟი გავაკეთე და როდესაც რესპონდენტები ჩავწერე, ჩვეულებრივ დეზერტირების ბაზარიაო ამბობდნენ, უპრობლემოდ შედიოდნენ და გამოდიოდნენ. შესაბამისად 17-შიც იყო ეს ადამიანი. 15 წელს მოხდა ის რა, ეს რო გავაკეთე და ეს გავიდა ანონსი. რაღაცა დაემთხვა. მეცით რატო გიტყვებით ამ დეტალს? ეს არ არის რეგლამენტირებული საუბარი არ არის. მე ვფიქრობ, რომ ამაზე უნდა იყოს გადაცემა ყოველ დღე, ან რეკლამის სახით, თუ გინდა თქვენ რაღაცა 2 წუთი უნდა. მაესტროს როგორც აქვს გაკეთებული რაღაცა 1 წუთიანი, რომ ეს კლავს ადამიანს. ეს კლავს მარტო იმ ადამიანს კი არის მომხმარებელი. ოჯახს გარემოს კლავს. ხუთ ქალზე ყვებოდით რომ შევედი აფთიაქში. შევედი აფთიაქში, ნუ იმ აფთიაქში უკვე ძალიან ჩემი ეშინოდეს, იმიტომ რომ იქ ადამიანები არიან, ნუ მე არ ვიცი და ნუ მეწოდებიან თან მე ძალიან ანტიპატიით ვარ. მოხდა ის ჩვენი გადაცემის მერე თქო რომ 7 აფთიაქი დაიკეტა. ხო, მაგრამ პერიოდი კამპანიის სახე ქონდა. რაღაცა 7 აფთიაქი დაიკეტა, ნუ ეს მივხვდი რომ საპარლამენტო არჩევნების წინ მოხდა ეს ამბავი. ნუ ატყდა ერთი ამბავი, რომ გამომეხმაურებს ფსიქიატრები, ნუ ძალიან კაი ურთიერთობა. თქვენ თუ მიაქციეთ ხალხურმა ყურადღება, ჩვენ გქონდა სწორედ პირველი ჩინოვნიკი, რომელიც დაკავებული არის, ის საუბრობდა, რომ იმის მიუხედავად, რომ საკმაოდ სოლიდურ ჯარიმას იხდიდნენ აფთიაქები, რომელსაც უქმდებოდათ ლიცენზია, მეორე დღეს იგივე ადგილას, იგივე აფთიაქში უბრალოდ სხვა სახელწოდებით იხსნებოდნენ. შესაბამისად, ეს ხომ არ შეიძლება მე გამოვხმოთ ამ ჯარიმა. იხდიდნენ მაგრამ იმ ხელად თანხაზე არის საუბარი ნიკოლას 24,000 ლარის გადახდა თუნდაც თვეში ერთხელ ადამიანებს უღირდათ. იმდენი მოგება ქონდათ. ერთი წუთი და სანამ მოდით რეკლამის შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი, აუცილებლად რამდენიმე წუთი შევისვენოთ სააფთიაქო ნარკომანია ჩვენი თემა. დაგველოდეთ.
მინდის და დაბრუნდა პირდაპირ ეთერში ჩვენ საუბრობთ საფთიაქო ნარკომანიაზე სწორედ გუშინ ჯანდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსანი ამ თემასთან დაკავშირებით დააკავეს ჩვენ შემოგვერდნენ სტუმრები ექიმი ნარკოლოგები ბატონი დავით ვადაჩკორია და დავით ოთიაშვილი მათთან ერთად განვაგრძობთ საფთიაქო ნარკომანიაზე საუბარს თუმცა ვიდრე გადავიდოდეთ მაგას თქო რომ დაასრულოს ის ისტორია რომელიც რეკლამამდე დავიწყეთ ეს ეხებოდა მოხუც ქალბატონს რომელიც სწორედ ამ აფთიაქში შევიდა კონკრეტული წამისთვის ერთ-ერთი რეიდის დროს მე ესე დავარქმევდი ჩემო ქმედებას იმიტომ რომ არავინ არ ამყვადა არავინ არ დამიდგანა მარტო ღამე გავდიოდი მანქანით და ესე ჩამოვულივდი აფთიაქებს მოხდა ესეთი შემთხვევაც არა ამ ქალბატონზე ვისაუბრებდი რომ საბურთალოს ქუჩაზე არ დავმალა გოგონას თხოვე აი ეს თაიგული მოეცა ზუსტად ანუ ესეც ექსპერიმენტის ნაწილი იყო ცხადია რა თქმა უნდა ხე მე რა თმინდოდა და ჩვეულებრივად გამომიტანა მომცა და რეცეპტი მეთქი ისე შეეშინა ნანიკო რომ დაკეტა ფულიც არ გამომართვა არაფერი ნუ რაღაც გამლანძღა ნუ მე საოცრებები გავაკეთე ხარ გინდათ რომ დამიჭერე მაგის მოყავდა და სადგურზე ძალიან დიდი რიგია საღამოს მივდივარ ძალიან დიდი რიგია და ხუთი ქალბატონი დგას რიგში პატარა ფურცლით და სათვალე არ უკეთია და კიდე ვიხმარ ამ სიტყვას თაიგულს ზუსტად ეს თაიგული შემოწერა ეს გას უკან დგევარ აი ძალიან საწყალი ქალბატონი უკან დგევარ ქალბატონი მაგარი რატო რა გინდათ მეთქი და გავიცია შვილო ალოგენიდან ძლივს ავდექიო პენსია გუშინ ავიღო ჩემმა შვილმა დამირეკაო ჩემი შვილიშვილი დანაუდევსო კისერზეო დედამის კლავსო თუ არ მომიტან ახლა ამას კისერს გამოგჭრიო ტრაგედია უკვე გადავიდეთ მე უბრალოდ რამდენიმე ხნის წინ ჩვენ შევხვდით ერთმანეთს სწორედ ამ თემასთან სასაუბროთ ბატონო და მაშინ საუბარი იყო იმაზე რომ თითქმის ყველასთვის მაშინაც და ეხლაც ცნობილი იყო რომ ეს ყველაფერი ხდებოდა უპრობლემოდ შეეძლოთ ადამიანებს ეყიდათ ის პრეპარატები რომელიც იწვევს შემდეგ მათში თრობას ბატონო დავით რამე აი ჩვენი ბოლო შეხვედრიდან მე საუბარი მაქვს 2017 წლიდან დღემდე თუ შეიცვალა ამ მიმართულებით გარდა იმისა რომ ამ ხნის განმავლობაში ჩვენ პერიოდულად გვესმის რომ დააკავეს ასეთი აფთიაქების წარმომადგენლები რეალობა თქვენთან მომართვიანობის ხო თუ შეიცვალა მოგესალმებით ნორმალურ მოწვევისთვის მაინც ორიოდე სიტყვას ვიტყვი ამ პრობლემასთან დაკავშირებით უნდა გითხრათ რომ აი თვითონ ტერმინი საფთიაქო ნარკომანია ალბათ ჩვენი ქართული ნოუ-ჰაუა იმიტომ რომ სოფლიოში ძალიან იშვიათად შეხვდება ცალმე ჩვენი რუსეთი უკრაინა მაგრამ იმ მასშტაბების რომელიც საქართველოში იყო და სულ უახლოეს წელს და დღესაც სამწუხაროდ გარკვეულწილად წავი არის ეს პრობლემა ასაკური არც ერთ ქვეყანაში არის პირდაპირ გეტყვით რომ რამოდენიმე ფსიქოტროპული პრეპარატის მოქმედება მისი დამოკიდებულების პოტენციალი ჩვენს მიერ არის აღწერილი და უცხოურ კოლეგებს რომ ვესაუბრებით ამ თემაზე გაუგნებულები არიან იმდენად უცნობია ის ეფექტები რომელსაც ჩვენი წამოდამოკიდებულები ნუ სამწუხაროდ ესია და აქედან გამომდინარე შედეგებიც ამ პრობლემიდან გამომდინარე ძალიან ძიმე ეს პრობლემა დაიწყო 90-იან წლების მეორე ნახევრიდან რომელიც მძიმდებოდა და მე ვიტყვი რომ პიკს მიაღწია რაღაც 2005-6-7 წლიდან და რა გამოიწვია ამ პრობლემამ საქართველოში რა ვიცი ჩვენ წამოდამოკიდებულება რამხელა პრობლემაა ქვეყნისთვის ყველა ქვეყნისთვის და ყველა საზოგადოებისთვის ორმაგად მძიმეა საფთიაქო ნარკომანია რატო? იმიტომ რომ აქ ხდება კუსტარულად ნარკოტიკული საშუალების დამზადება, გარკვეული ინგრედიენტების გამოყენება, რის შედეგადაც ხდება მოხმარებლის ფიზიკური, ფსიქიკური, სულიერი, მორალური ძალიან სწრაფი დაღმასვლა. ფაქტურად ხშირად საქმე გვაქვს ჩვენ პიროვნების ინვალიდიზაციასთან. ანუ ეს მოტორიკის ინვალიდიზაციას დაზგურდება, როცა სრულიად ახალგაზრდა პიროვნება ვერ მეტყველებს, ვერ გადაადგილდება, ინტელექტი, მენტალური ფუნქცია მკვეთრად, ანუ ფაქტურად ჩვენ აქტიურ წევრს, რომელიც შეიძლება ყოფილიყო ეს მოხმარებელი საზოგადოება, კარგავს. ანუ სოციალური ასეთი პრობლემაც ამოვიდა ამასთან დაკავშირებით და ბევრი ამ მედიკამენტების ამ პრეპარატების მოხმარებლები დღეს პირველი მეორე ჯგუფის ინვალიდები არიან. სამწუხაროდ ეს არის რომ ხშირად მოგმართავენ და ცდილობ ჩვენ რაც შეიძლება გავაკეთოთ. აი როცა 9-10 წელი არ აქვს მოხმარებელი წარმოიდგინეთ ნარკოტიკი მოხმარებელი და
აი 10 წელი გრძელდება მკურნალობა და აი ძალიან ძიმე შედეგის თვალსაზრისით ძალიან სულად იქნებდეს რომ მე 10 წელი რეაბილიტაციას დაჭირდეს. სამწუხაროდ შეიძლება 10 წელიც არ ყოფნით და უფრო მეტი ხანი ჭირდება და საუბედუროთ ის არის რომ აი ახლა მოკლედ საზოგადოების გასაგები იყო ჩვენ საქმე გვაქვს აქ ენცეფალოპათიის ანუ თავისთვის ისე დაზიანებასთან როგორ ის უკუ განვითარების შანსი საკმაოდ ამ პასუხისგებლობას გძნობს ის უწყება, რომელმაც ალბათ უნდა იცოდეს, რომ თუ დრომად ამ რა არის იცით ყველაზე უფრო საწყენი იცით რომ აი ეს რაც ეს პრობლემა წამოვიდა მე აი თვითონ პირადად მე ამ თემის წარმოდგენა რამოდენიმეჯერ ხშირად აი ძველი ხელისუფლების აი შევარდნაძის ხელისუფლება როცა იყო ბატონ სააკაშვილის წელს აი შემოვიდა ბაზარზე ეს პრეპარატი იწვევს ამას და ამას და იგივე რაღაცა რეგულაცია გავაკეთოთ რა აი რაღაცა 2-3 წლის შემდეგ თუ რაღაცა მოხდებოდა რომ თქვა რეგულაციაში შესულიყო ეს პრეპარატი. საუბედუროდ, აი მოქმედება, რეაგირება ასე გამოწვევებს ქვეყანაში არის ფაქტია. ეხლა მე კიდევ რამეს რაღაცა არის ხოლმე, მაგალითად აი ჩვენ მაგრამ იმ ხელა ზიანი მოგვაყენა. კოდენის შემცვლელი იმ ხელა ზიანი მოგვაყენა. პრობლემა იმ ხელა ზიანი მოაყენა, რომ ამის რა ვიცი შედეგები კიდე 10 წლების განმავლობაში. ანუ თავი დავკარგეთ ჩვენ თამამაჩებს. ძალიან მინდა თქვა თავი და მაგრამ სამწუხაროდ უმძიმესი შედეგები გამოიღო და ერთს ვიტყვი კიდე თუ შეიძლება. კი ბატონო, მაგიტომ ხართ. მე მაინც მინდა თქვა აღნიშნო ეს რომ ის მასშტაბების ხლა საფთეკო ნარკომანიის რომელიც ჩვენ გქონდა აი 2012 წელს დღეს არ აქვს. ეხლა 40 მინდა ხაზი. პირველი რომ ეს 2013 წელს გარკვეული რეგულაციები შემოვიდა რომელმაც გაამკაცრა პრეპარატების თქვათ მოხმარება, მათი რეალიზაცია საფთეკო, რასაკვირველია ეს პრობლემა არ აქვს მოხმარება, მაგრამ მასშტაბები ანუ პროცენტულად თუ 100%-დან 50 მოიხმარდა, ახლა რამდენი მოიხმარს? რასაკვირველია მასშტაბები დაახლოებით 70-80%-ით უნდა ვაღია. თუმცა აქ მეორე მომენტია, იცით? აქ აი ბერკეტიანი სასწავლო წარმოვიდგინოთ, ხო იცით არა? არის ტრადიციული ნარკოტიკები, ნარკოტიკებზე გადაიჭრა. აი ტრადიციული ნარკოტიკებია და საფთეკო ნარკომანიის ფსიქოტროპული წამლები. აი პერიოდი იყო ჩვენთან, როდესაც ტრადიციული ნარკოტიკების ხელმისაწვდომი საკმაოდ დაბალი იყო და ეს ზემოთ იყო საფთეკო ნარკომანია. ეხლა საუბედუროთ წამოვიდა ეს ტალღა ეს ჩვენ ტრადიციულ ჭყალებში ხმარობ რასაკვირველია ეს ჰეროინი ოპიუმი მორფინი რომლის ხელმისაწვდომას ქვეყანაში საკმაოდ მაღალია და გაზრდილი ერთ-ერთი ფაქტორი იმასთან ერთად რომ გარკვეული რეგულაციები შემოვიდა და უფრო გამკაცდა სამართლებრივად ამ პრეპარატების შეძენა მეორე მომენტი ესიც არის რომ საუბედუროთ ეს ნარკოტიკების ხელმისაწვდომობა გაიზარდა. ანუ აქედან გამომდინარე გარკვეული კლება რასაკვირველი არის, თუმცა ეს პრობლემა არსებობს. თუმცა ეს ადამიანები, რომლებიც იყვნენ მომხმარებლები, ისინი არ გამქრალან. ისინი უბრალოდ საერთოდ ეგრეთ წოდებულ ტრადიციულ ნარკოტიკებს. აი ბატონ 14-15 წლის ბავშვები იწყებდნენ ამ ფსიქოტროპული წამლების მიღებას, აი საფთეკო ჩაირთო ის მექანიზმი, რომელიც აყალიბებს წამალდამოკიდებას. აღმოსვენდა კითხოთ, ბატონ დავით, აღმოვაჩინეთ ადამიანი, რომელსაც აქვს ეს ყველაფერი მიღებული. რა შვება სახელმწიფო? აჯარიმებენ, ესეთ ორგანიზმში გამოკვლევის დროს თუ ჩანს, რომ მიღებული აქვს, აჯარიმებენ თუ იჭერენ თუ აი რა მდგომარეობა ამ კუთხით რო უკვე ამ ხრიდან ებრძოლვა. მე ვფიქრობ, რომ ამ პრეპარატების მოხმარებისთვის არანაირი სანქციები არ არის გათვალისწინებული. პლუს ორგანიზმშიც რამე რომ აღმოაჩინო ზუსტად იმას უნდა ეძებდე. და სპეციფიური უნდა იყოს ზუსტად კონკრეტული ნივთიერების აღმოსაჩინო. სოფლიოშიც არ არსებობს. ამიტომ ვინაიდან ეს არ არის სისხლის სამართლით დასჯადი, მე ვფიქრობ პოლიციის ასე ვთქვათ ინტერესიც მაგალითად არ არის მაღალი, რომ აღმოაჩინოს ამ პრეპარატების მომხმარებელი, იმიტომ რომ სახელმწიფოს ინტერესია მაღალი, რომ არ გაყიდოს ეს პრეპარატი. რა თქმა უნდა, მე დავამატებდი დათომ ბოლოს რაც აღნიშნა, ორი ძირითადი საფრთხე ამ საფთეკო ნარკომანიასთან დაკავშირებული ერთი ის რომ ამ პრეპარატების მოხმარება რა შედეგებს იწვევს ადამიანის ორგანიზმში არც მომხმარებელმა არ იცის და ექიმებისთვისაც ეს არის ხოლმე ძალიან დიდი პრობლემა იმიტომ რომ არ არის კარგად შესწავლილი ის ბუკეტები თაიგულები რომელსაც ასე ვთქვათ მოიხმარენ ებროვად კიდევ ერთ პრობლემას ვიტყვი სასწრაფოს გამოძახების შემთხვევაში არც პერსონალმა არ იცის როგორ მოუაროს ამ დაგვარი რა თქმა უნდა და აბსოლუტურად გეთანხმებით მეორე პრობლემა დათომ ასე ვთქვათ გაკვირთ აღნიშნა და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხშირ შემთხვევაში ახალგაზრდების
თინეიჯერების მიერ ამ პრეპარატების მოხმარება არ არის აღქმული როგორც რაიმე საფრთხის და რისკის მატარებელი ქცევა. ანუ აი ინექციის გაკეთება ეს ნარკომანია და აფთიაქში მისვლა და რაღაცის ყიდვა და 3-4 ტაბლეტის გადაღლაპვა არ არის ნარკომანია და ისეთ საფრთხესთან არ არის დაკავშირებული. ამიტომ ეს პლუს ხელმისაწვდომობა თუ არის, ასე ვთქვათ, თავისუფალი მიდიხარ სკოლის მოსწავლე და მოკიდის იმ, ასე ვთქვათ, ურეცეპტოდ იმ პრეპარატს, განსაკუთრებულ საფრთხეს წარმოადგენს, იმიტომ რომ ახალგაზრდებისთვის შეიძლება იყოს მიმზიდველი. რამდენად არიან ჩართულები სწორედ ახალგაზრდები, აი ამაზე მინდა მიპასუხოთ, იმიტომ რომ ადრე ვთქვათ 2 წლის წინ ეს რიცხვი საკმაოდ მაღალი იყო, 12, 13, 14 წლიდან იწყებოდა მიმართვიანობა ბატონ დავითის კლინიკაში და თქვენ შემთხვევაში რა თავის კლინიკის და შეიძლება სხვა კლინიკების მონაცემები, მე სხვა წყაროს, ასე ვთქვათ, მონაცემებს მოგიყვანთ, რომელიც ადასტურებს თანხმედრაში ამ მონაცემებთან 2 წელიწადში ერთხელ საქართველოში ისე როგორც ყველა სხვა ევროპულ ქვეყანაში ტარდება ეგრეთ წოდებული სასკოლო გამოკითხვა, თამბაქო, ალკოჰოლი, ნარკოტიკები. კი ბატონო, ბოლო 2016 წელს ჩატარდა და ფსიქოტროპული პრეპარატების ექიმის დანიშნულების გარეშე და ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერებების მოხმარებით დაახლოებით ორჯერ უსწრებთ საშუალო ევროპულ მაჩვენებელს, საუბარია 16 წლის ბავშვებზე. მოდით გამოსავალზეც ვთქვათ რამდენიმე სიტყვა, იმიტომ რომ მე პირადად საზოწარკვეთას მივეც და მაყურებელიც შეშინებული ყავს. რა სად არის გამოსავალი? აი მე ვახსენე რომ რაღაცა შემცველობის პრეპარატები რაღაც რეგულაციების შემდეგ ბაზრიდან გაქრა, მაგრამ ისი შემცვლელი გამოჩნდა. ყოველთვის ასე ხდება, ალტერნატიული გზები მოიძებნება ხოლმე სამწუხაროდ და რაში არის გამოსავალი? აი თქვენი პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე, სად უნდა ეძებოს პრობლემას, თუნდაც ხელისუფლებაც, საზოგადოებაც ხელისუფლებას. ეს გამოსავალი არ არის უნიკალური და ასე ვთქვათ სპეციფიური საქართველოსთვის, სხვა ქვეყნებშიც აწყდებიან ამდაგვალ პრობლემებს, ორი მიმართულებით არის რაღაცა გასაკეთებელი, ერთი ხელმისაწვდომობის შეზღუდვა, ანუ რეგულირებამ, კანონმა რომ იმუშაოს და ექიმის დანიშნულების გარეშე ამდაგვარი პრეპარატები არ იყოს ხელმისაწვდომი არავისთვის, სადაც პატარისთვის და პირველ რიგში სახელმწიფო სტრუქტურის ვალდებულებამ პირდაპირ აღასრულოს ის კანონები, რომელიც ქაღალდზე არის დაწერილი და ის ფაქტი უბრალოდ მინდა ჩაგერთოთ აქ. ის ფაქტი რაც ახლა გუშინ მოხდა, ხო? მე გადაცემის დასაწყისშივე ვახსენე, ერთადერთი მარეგულირებელი უწყება, რომელმაც სწორედ ეს უნდა აღკვეთოს. იქ ყოფილა ყველაზე რთული მდგომარეობა და პირდაპირ ყოფილა ჩართული საფთიაქო ნარკომანიაში, ხომ? რაც გამოიკვეთა. მაღალ ჩინოსნები, უკვე მეორე მაღალჩინოსანი ბოლო 9 თვის განმავლობაში არის დაკავებული. მეტი უწყება სხვა აღარ ყავს, რომელიც სახელმწიფოს არ ყავს, რომელმაც უნდა გააკონტროლოს. ანუ რა უნდა ვქნათ ახლა? აი ამ შემთხვევაში სახელმწიფო სტრუქტურაში უნდა ჩავატაროთ სერიოზული ცვლილებები, სხვა უწყებას უნდა გადავაბაროთ, რომ ისიც კორუფციულ გარიგებაში არ შევიდეს, იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ძალიან დიდი ფული არის სწორედ ამ პრეპარატებში, რაც 400 საფრთხეში არის გადანაწილებული. მე არ მაქვს ასე ვთქვათ მზა რეცეპტი იმისათვის თუ სახელმწიფო უწყებებში როგორ უნდა უზრუნველყოთ, რომ ყველა თანამდებობის პირმა პატიოსნად შეასრულოს თავის მოვალეობა და არ ჩაერთოს ამდაგვარ კორუფციულ სქემებში. ხო, და ძალიან სავალალოა ჩემთვის, რომ ჩვენი კოლეგები, რომელთა სამსახურიც არის პირიქით უზრუნველყონ ის, რომ ასე ვთქვათ ახალგაზრდებისთვის და სხვებისთვის არ იყოს ხელმისაწვდომი ის, რაც ექიმს არ დაუნიშნია და საპირისპირო საკეთებდნენ ძალიან სავალალოა. პრობლემა უფრო დიდი აქვს მათ მატერიალურ სარგებელს გულისხმობ, ვიდრე იმის გააზრება, რომ ჩვენ რეალურად კარგავთ ხალხს. შესაბამისი ორგანოები უნდა მუშაობდნენ და დაამთავრებ, თქვათ, რა უნდა გააკეთდეს სახელმწიფოს მხრიდან, იმისათვის რომ პრობლემა სიმწავე შემცირდეს პრობლემს, მე ვთქვი, ერთი მიმართულება, სადაც სახელმწიფოს როლია, პირდაპირ რეგულირება, მეორე და აქაც სახელმწიფოს ამყვანი როლი ეკისრება. განათლება, პირველადი პრევენცია ამ ახალგაზრდებმა, რომელსაც გონიათ, რომ არაფერს არაშავებენ ამ პრეპარატების და თაიგულების მოხმარებით, დღეს ამ ბავშვებს არ მიეწოდებათ სკოლებში არანაირი ინფორმაცია იმ ზიანზე, რისკებზე, რომელიც ამა თუ იმ ფსიქოაქტიურ ნივთიერების მოხმარებასთან არის დაკავშირებული. პირველადი პრევენცია ამ ქვეყანაში არ არსებობს. სამწუხაროდ. უნდა ჩაერთოს ჯანდაცვა, განათლების სისტემა, ალბათ, შინაგან საქმეთა სამინისტრო და დარგში მომუშავე ადამიანები სამწუხაროდ
ვერ დავიყოლიეთ განათლების სამინისტრო პირველ რიგში რომ რამდენი კურსია პირველადი პრევენცია არ არსებობს შედეგი აუცილებლად თქვენც მინდა რომ კითხოთ პირდაპირ შეხება გაქვთ აი ერთს დავუმატებ ახლა აი ჩემს რა არის ცით გაუგებარი როცა აი ვიღაცა აი დილერი ყიდის ჰეროინს 30 წლის კაცზე და ის ექვემდებარება სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას. ეხლა აფთიაქის გამგე, როცა 5 ტაბლეტს რაღაცა შხამს, 5 ტაბლეტი უკვე შხამი არის, იცით? უკვე მედიკამენტი არის. 15 წლის ბავშვზე ყიდის. და ის ადმინისტრაციულად ისჯება და ჯარიმას იღდა ერთ დღეში რეგისტრაციას გაუკეთებს და ვინდა ისევ ანახლებს. აი ლოგიკა არის ამაში. ეს გამოჩნდა სწორედ მაგითი რომ ეს გამოჩნდა მაგით რომ ეს იყო ერთი მთლიანი სისტემა ნიკოლას ვისაც უნდა გაეკონტროლებინა და ვისაც ეს ხალი უნდა დაიჭირა რომელიც 15 წლის ბავშვი შხამს ყიდდა ის იყო თავარი საკანონმდებლო ხარვეზიც არის და რაღაცება როდებლობის აღსრულება და მეორე კიდე ჩემი აზრით ამ კუთხით იმიტომ რომ ჩვენ მომავალს ეხება თაობა და ძირითადად აი მოზარდებზე არის აქცენტი აქ იმიტომ ისინი იწყებენ პირველ რიგში ამის მოხმარებას ყველაზე პატარა ვერიაზრებენ რომ ეს ნარკომანია სამწუხაროა რომელიც აი 13 12 14 წლის ბავშვი გოგო რა ვიცი აი სამწუხაროდ ბევრი ძიმაში ხშირია ეს მე ვერ ვიტყვი ახლა რომ ბოლო პერიოდში ძალიან ხშირი იყოს თუმცა რასაკვირველია პერიოდულად არის ხო და ისინი ბოლომდე გამოდიან მდგომარეობიდან თუ მთელი ცხოვრებით რჩებიან ზართულია 12 13 14 წლის ბავშვთან მუშაობა და ესეთი მყარი მათი ფსიქიკა ჯერ კიდევ ადამიანი ვინც ყიდის და ბატონმა დავით მაგ ხაზგასმით აღნიშნოთ რომ მე იხდიან ჯარიმას ხურავენ მაგრამ იგივე ადამიანებს იგივე სახელი და გვარით შეუძლიათ რომ ახალი სხვა სახელი და გვარი ხდება მეორე დღესვე იმავე ადგილზე ის საგზელებს არის სიტყვაზე თქვა 2015 წელს 2013 წელს დახურვა ამ შეპესესი. მოკლედ მოვედი მე დაგიხურა შეპესე გადაგახტევინოთ 500 ლარი. 500 არა 12 სიტყვაზე რაღაცა ესე აბიღირდა თქვა 20 თეთრი. 100 ჯარიმა რო გადაიხადა ის გახდა 40 თეთრი. კიდე მეორეჯერ დაკეტა გადაიხადა 1000 ლარი ის გაძვირდა და ერთ-ერთ აფთიაქში რო შევედი ნუ ჩემი რაღაცა იმის საყიდლად თეთრად დღეში ვარ ჩავარდნილი ვაჭრობა არა კონსულტანტი ხალი მეონება 12000 დაგვეჯერო აუ რა მითხარი მეთქი ეს 12 მაგრამ მაინც მუშაობდნენ რატო არ გეშინია თქვენი შვილი იყოს ამაზე დამოკიდებული რა არ უშვებთ თავში მაგას რომ იგივე თქვენი შვილი ინფორმაცია დილით მე არ წავარ მასეც რაკნას ეგრე არ არის ის დანაშაული 12 წლის ბავშვს მე არ დავუყავ რა თქმა უნდა წელიწად ნახევარი რო კანონ პროექტი იყო ჯანდაცვის სამინისტროში ეს იყო 2013 წელს და ეხლა 2018 წელი რამდენი ადამიანს გადავარჩენდი წარმოგიდგენია რამდენი ბავშვი არ დაიღუპებოდა მე მაინც იმედიანად ვარ რომ დაიძრა ეს საკითხი იმიტომ რომ ისეთი თანამდებობები მაღალჩინოსანი დააკავეს ჯანდაცვის სამინისტროში მე მგონია რომ ცვლილებები სერიოზული ცვლილებები დაიწყება აქამდე არავინ დაუკავებიათ ხალხთან მაგრამ ეს ეგზელდებოდა 10 წრეულები და ეხლა ვიღაცას პასუხისმგებლობა აუცილებლად რაღაცა დაჭირდა თქვენ ფიქრობთ რომ არაფერი შეიცვლება და ისევ განაგრძობენ ეს აფთიაქი შეიცვალა ის აფთიაქი რომელზეც 12000 დააჯარიმეს ერთი თვენახევარი იყო დაკეტილი 3 დღის წინ გახსნილი დამხვდა იგივე ინსულინის აპატეთ შპრიცებით ოღონდ გაძვირებული ალბათ კიდე რამდენიმე თეთრი წონის 12000 რაღაცა წამას თქვა 50 თეთრად ის გახდა ახლა ლარი და 20 მაგრამ მაკა მოქალაქე რომელიც ძალიან აქტიურად ხარ იბრძვი ამ პრობლემის მოსაგვარებლად თუ კი ბევრი ვიქნებით ასეთები ეკნებ ჩვენ მაინც უშველოთ ხო აი ეს კითხვა მაქვს სად არიან ბევრი მე მაქვს 4000-მდე ხელმოწერა მეტი არა სამწუხაროდ რაღაც იცი ნანიკო შენ რო ვიცნობ თელ თბილის ხო როგორ შეიძლება ამ აქციაზე არ მოხვიდე თუ გინდა ჩვენ შუს არ ეხებოდეს ეს ამბავი მე ჩემამდე არ დადის ალბათ ვერ შეცვით ამას მე იმედი უბრალოდ სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა მე იმედი მაქვს რომ მე მართლა მაქვს იმედი ქალთან მაგრამ რომ ესეთი რაღაც არ მომხდარა მაღალჩინოსნები უშუალოდ ამბრალდებით არ დაუკავებიათ დღემდე ამ ქვეყანაში და იმედი მაქვს რომ სერიოზული ცვლილებები დაიწყება მადლობთ სტუმრობისთვის შევიკრიბოთ თიკომ არაერთხელ გააკეთა ამ თემაზე გადაცემა ძალიან გთხოვთ რა თხოვნით მოგმართავთ რომ
აუცილებლად ეს ანახეთ ადამიანებს რა შედეგი მოაქვს ამაში. მაგას ვიდეოს მოვამზადებ. რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, რეკლამის შემდეგ შემოდგომის კახეთში გავისეირნებ ჯაზ ფესტივალზე დაგველოდოთ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. პირდაპირ ეთერში კახეთში ჯაზის და ღვინის ფესტივალი გაიმართა უკვე მეორე Distance Promotion-მა და TBC სტატუსმა დაუწყარი 3 დღე აჩუქა სტუმრებს გაიმართა არაჩვეულებრივი კონცერტები უცხოელი ცნობილი მუსიკალური ბენდების შესრულებით ერთ-ერთი გამორჩეული მათ შორის იყო მაიკლ ჯექსონის ბექ-ვოკალისტი ჯუდით ჰილი რომელიც ერთგვარი ჰედლაინერი იყო ამ ფესტივალის კონცერტების გარდა სხვა ღონისძიებებიც გაიმართა რაც თავარი ამ ყველაფერს ქველმოქმედების კომპონენტიც ერთვოდა თან დეტალები უკვე ვნახოთ ქრონიკის ჟურნალისტის შორენა კოპალეიშვილის სიუჟეტში ჯაზმა და ღვინომ 3 საფესტივალო დღე თავისუფლებისა და ურთიერთობების ერთ საერთო სივრცედ აქცია. ღვინის სამშობლოში თავისუფლების მუსიკას ამერიკიდან კახეთის შემოდგომაზე უკვე მეორედ მასპინძლობს. ქართული ღვინის დაგემოვნებასთან ერთად საფესტივალო განწყობაზე პირველმა იტალიური ტემპერამენტით გამორჩეულმა მუსიკალურმა ბენდმა ისრუნა. Sugar Pie and Candyman-მა ჯაზის, სვინგის, ბლუზისა და სხვა ცნობილი ჰიტების ვერსიებით მხიარული გარემო შექმნა. აი ნახე ამ არაჩვეულებრივი მუსიკის ფონზე TBC სტატუსი როგორც ყოველთვის უკვე მეორე წარმოგიდგენთ ფესტივალს Wine and Jazz და ეს არის ადგილი ლოპოტაზე სადაც ადამიანები არიან აბსოლუტურ ჰარმონიაში საკუთარ თავთან და ერთი კიდე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი რაც არის ამ ფესტივალისთვის დამახასიათებელი არის რომ აქ ხდება წარდგენა ახალგაზრდა ღვინის კომპანიების რომლებიც ჯერ ბაზარზე არ არიან ცნობილი აქ ძალიან მაღალი ხარისხი საფესტივალო სცენის მიღმა კი სტუმრებს ნამდვილი კულინარიული შოუ იტალიელმა მზარეულებმა მოუწყვეს. მე მოგიმზადებ ცოტა იტალიურ და ცოტა ქართულ რიზოტოს, რომელსაც გავაკეთებ ამჯერად შავი ყურძნისგან სპეციალურად ამ არაჩვეულებრივი ფესტივალისთვის. იტალიელი შეფ მზარეულების ფანტაზიად ქართული ღვინო და ფესტივალი ნამდვილად იქცა. აღიარებული იტალიური კერძი, რომლის მთავარი ინგრედიენტი ბრინჯია, ქართული ღვინისა და ყურძნის დანამატებით მომზადდა. რიზოტოს, პასტის, პიცის, ლაზანიასა და სხვა ცნობილი კერძების სამშობლოდან ჩამოსული მზარეული რთული სახელწოდების მიუხედავად ქართული სტეიკის გემო მაღალფრთოვანა. განსაკუთრებით მომეწონა აქ შემწვარი სტეიკის გემო, ცეცხლზე შემწვარი ხორცის იგივე ბარბიქიუ. Წვადი, it is წვადი. Yes, I like so much. მრავალფეროვანი ჩასაბერი ინსტრუმენტებით მალე ყველას ყურადღება მოსიარულე ორკესტრმა მიიპყრო. ნიუ-იორკ ბრას ბენდმა სცენის მიღმა ჩვეული მუსიკალური ხმაურით შეძლო ნამდვილი კონცერტის გამართვა. ჯაზმა და ღვინომ ფესტივალის თითოეულ სტუმარს საშუალება მისცა ქველმოქმედების მონაწილეც გამხდარიყო. სურვილისამებრ ნებისმიერ ფასად ყვავილების შეძენით თანხა სოლიდარობის ფონდისთვის შეგროვდა ონკოლოგიური დაავადებების მქონე ბავშვების დასახმარებლად. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მსგავსი ტიპის ფესტივალებში ჩნდება ქველმოქმედების კომპონენტი, რადგან ყოველი ერთით მეტი დონორი სოლიდარობის ფონდს აძლიერებს, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ყველამ ერთად შეგვიძლია ბავშვებს გაუწიოთ თანადგომა. ღამე ლოპოტას ტბაზე მუსიკალური სერიებით ჯადოსნურ საღამოებად არაერთმა უცხოურმა ბენდმა აქცია. ფესტივალის მთავარმა სტუმარმა ამერიკელმა მომღერალმა ჯუდით ჰილმა საკუთარი ვოკალით მსმენელს დაუვიწყარი კონცერტი აჩუქა. სხვადასხვა ინსტრუმენტებზე სიმღერები R&B-ს, ფანკისა და ჯაზის მუსიკალურ ჟანრში შეასრულა. პიანისტ დედასთან, გიტარისტ მამასთან და ბენდის სხვა წევრებთან ერთად კონცერტი ჯაზ and Wine-ის ფესტივალისთვის საათზე მეთხანს გაგრძელდა. Lianat ფესტივალია ფანტასტიკური, ლოპოტა ფანტასტიკური და ჯუდიტი ხო საერთოდ
არ ვიცი, მთელი ოჯახითთან. დედა, მამა და შვილი. ფანტასტიკური კონცერტი იყო. ბუნება, ესეთი მუსიკა, გარემო, ეს იყო ნამდვილად დაუვიწყარი. აუცილებლად შემდეგ წელს ჩამოვალ. როდესაც ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი დავდივართ უცხოეთში, ძალიან ბევრ ფულს ვხარჯავთ იმისათვის, რომ დავესწროთ ესეთი დონის კონცერტი. როცა შენთან საქართველოში ესეთი შთამბეჭდავი კონცერტი ტარდება, ალბათ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჯუდით ჰილის მუსიკალური შემოქმედება პოპის მეფის მაიკლ ჯექსონის ბექ-ვოკალისტობით დაიწყო. მომღერლის ბოლო ალბომის ჩანაწერის პროდიუსერობა კი კიდევ ერთი ლეგენდის სახელს პრინცს უკავშირდება. ეს ის ადამიანები არიან, რომლებმაც ბევრი რამ მომწეს და მათი ადგილი ახლა ჩემს გულშია. ის, რასაც დღეს ჩემს მუსიკალურ ოჯახთან ერთად ვქმნი, სწორედ მათგან მიღებული გამოცდილებიდან მოვიდა. ჯუდითმა ქართველი მსმენელის გულის დაპყრობა და გართობა შეძლო. საქართველოში სტუმრობის შემდეგ კი გერმანელ, იტალიელ და შვეიცარიელ მსმენელთან შესახვედრად ემზადება. საქართველო მაგიური ადგილია. ეს გარემო საოცრად ლამაზია. დღევანდელი კონცერტის შთაგონებად სწორედ ეს სილამაზე და მსმენელის სიყვარული იქცა, რასაც სცენაზე ვგრძნობდი. ჯაზისა და ღვინის ფესტივალის მეტი დრო ცხოვრებისთვის ჯუდითის დაუვიწყარი საღამოს შემდეგ DJ სეტის დილამ ჩაანაცვლა. თველში წასვლამდე ფესტივალის სტუმრები ელექტრონული მუსიკით დაიმოხტნენ. ნამდვილი შემოდგომისა და 2018-ის მოსავლის ასაღებად რთველში ფესტივალის ყველა თაობის სტუმარი ჩაება. საფესტივალო გამოწვევა ვენახში ყურძნის დასაკრეფად უცხოელმა სტუმრებმაც მიიღეს. კახეთი ეს ის ადგილია, რომელიც ყველამ უნდა ნახოს. მე თურქეთიდან ჩამოვედი და როცა დავბრუნდები, ყველას ვამბობ ამ არაჩვეულებრივი ადგილის შესახებ. ეს ფესტივალი ჩემთვის განსაკუთრებულია იმითაც, რომ საქართველოს როგორც ღვინის სამშობლოს გვაცნობს. ეს არის მუსიკა, ისტორია, კულტურა, ყველაფერი ერთად და ტრადიციები, რა თქმა უნდა. ამ ყურძენს, როგორც ქართული ტრადიცია მოითხოვს, დავწურავთ კიდევაც. და მომავალ წელს შემდეგ ჯაზენ ვაინზე აუცილებლად დავაგემოვნებთ ისევე როგორც დავაგემოვნებთ ჩარშანდელი მოკრეფული ჩვენი ყურძენი. დაკრეფილი ყურძნის დაღვინებამდე ლოპოტას ვენახებიდან მოგროვებული ყურძნის დაწურვის პატივი ნიუ-იორკ ბრას ბენდის წევრებს ერგოთ. მოსიარულე ორკესტრი ყველაზე უჩვეულო სცენაზე აღმოჩნდა და ჩვეული მხიარულებით განსაკუთრებული მისია შეასრულა. მეღვინეობის დიდი ტრადიციის მქონე მხარეში კახური ტრადიციული სუფრაც გაიშალა. ნამდვილად არ ველოდით, თუ ასეთ საოცარ გარემოში აღმოჩნდებოდით. ძალიან მოგწონს თქვენი ქვეყანა და საოცრად მეგობრული ხალხი. ფესტივალ ჯაზ ენდ ვაინის სახით კახეთში შემოდგომის ნამდვილი დღესასწაული ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში უკვე მონიშნულია. მოგეთ როგორც ნახეთ, შემოდგომა მოსავალთან ერთად კულტურული სიახლეებითაც დახუნძულია. დღეს საღამოს თუმანიშვილის თეატრში ბერტოლტ ბრეხტის დედა კურაჟის პრემიერა გაიმართება. გიორგი შიხარულიძის რეჟისორით და ქალბატონ ნინელ ჭანკვეტაძე თამაშობს მთავარ როლს და საღამოს ერთად გავარკვიოთ ომი ბიზნესია თუ არა და ცვლის თუ არა ომის ტრაგედია ადამიანს, რომელსაც საკუთარი მიმართულება და გეზი აქვს. ხშირ შემთხვევაში მან კი არის კი ეს ყველაფერი თეატრალურ სიახლეებზე და ახლა უნდა გადავიდეთ სამედიცინო სიახლეებზე. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ მოგაწოდოთ ის ინფორმაცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ასეთივე ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია აქვს 26 სექტემბერს აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სამედიცინო ცენტრში კონსულტაციას ჩაატარებს მსოფლიოში ცნობილი ექიმი საფრანგეთის სენტ-ენტიენის ორთოდობ ტრავმატოლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი პროფესორი ბატონი ფრედერიკ ფარიზონი. დეტალებზე სასაუბრო ჩვენ კლინიკის ხელმძღვანელი მოვიწვევთ ბატონი გიორგი კვარაცხელია. მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას და რო გითხრათ რა სახის კონსულტაციებს მივიღებთ ჩვენ ესეთ სახელგანთქმული. მოგესალმებით თქვენ მაყურებელს. მოკლედ ცოტა ვსლათ რომ მოგახსენოთ ამ ვიზიტთან დაკავშირებით. პროფესორი ფარიზონი რამოდენიმეჯერ იმყოფებოდა საქართველოში გასულ წელს და იგეგმა ეს ვიზიტი კონკრეტულად ჩვენ კლინიკაში, სადაც მოხდა
წინასწარ გავლა კონსულტაციების ამა თუ იმ პაციენტის ამა თუ იმ სირთულის შემთხვევების გავლა, ასე ვთქვათ, დაგეგმვა ოპერაციების, ხვალ დაგეგმილი გვაქვს ორი ოპერაცია ფარიზონთან ერთად, ან მისი მონაწილეობით. რეალურად ხვალ მივიღებთ პაციენტებს, ვისაც უშუალოდ აწუხებს მენჯვარძაყლის სახსრის ართროზი, მუხლის სახსრის ართროზი, გავიგებთ კონსულტაციებს, დავგეგმოთ სამომავლოდ ოპერაციებს და ასე შემდეგ. ანუ ეს კომუნიკაცია ჩვენი ძალიან ისეთი ჭიდროა, ძალიან აქტიური, რეალურად ჩვენ გეგმავთ ყოველ წელს ვიზიტს როგორც საფრანგეთში, ასევე საქართველოში მის. მე ამ წელს ამ ზაფხულში მყოფი სენტ-ეტიენის საუნივერსიტეტო კლინიკაში, სადაც დაახლოებით 10-მდე ოპერაციას დავესწარი პროფესორ ფარიზონის შესრულებით. აქედან გამომდინარე, ანუ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ავყვეთ ევროპული ესეთი თანამედროვე მედიცინის, თანამედროვე ტექნიკების მიღწევების და ამ შემდეგ დანერგვას საქართველოში. ფარიზონზე მინდა ვკითხო და გამოცდილებაზე ცხადია, რომ ისინი ოდნავ წინ არიან ალბათ ვიდრე ჩვენ საქართველოში. და ეხლა კიდევ ახალი გამოცდილებით ჩამოვა უკვე თბილისში და პაციენტებს, რომლებიც უკვე ჩაწერილები არიან, ცხადია რაღაცა ახალი მიდგომები ექნება, ხო? რა თქმა უნდა, პროფესორ ფარიზონის სახელი არის დაკავშირებული ახალი მოდიფიკაციის პროტეზის შექმნასთან, რომელსაც ძალიან აქტიურად ვიყენებთ უკვე საქართველოში, რომელიც გვაძლევს საშუალებას აი ნაადრევად გავაქტიუროთ პაციენტები ენდოპროტეზირების შემდეგ, დაუშვათ გქონდეს ამა თუ იმ, ანუ არ გქონდეს შეზღუდვა უკვე ასაკობრივ ჯგუფებთან, იქ ჭარბწონასთან დაუშვათ, იმიტომ რომ არის ხოლმე ძალიან დიდი მაღალი რისკი ჭარბწონიან პაციენტებს ენდოპროტეზირების შემდეგ მათი გააქტიურების და დაუშვათ ანუ რეაბილიტაცია რთული იყო და ახლა უკვე უფრო იოლია. მაქსიმალურად ვამარტივებთ ამას. ჩვენი მიზანი იყო დაუშვათ ვიზიტისას არა მარტო უშუალოდ ოპერაციული ტექნიკის შესწავლა და ხვეწა და შემდეგ, არამედ მომზადება ოპერაციამდე, რა ტიპის მომზადებას გადიან. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ფრიდონ თოდუას სახელობის სამედიცინო ცენტრში აბსოლუტურად ყველა გამოკვლევა ოპერაციამდე ჩავატარებინოთ პაციენტს, რათა სწორად მოხდეს დაგეგმვა, რომ გავაადვილოთ შემდგომი რეაბილიტაციის პროცესი. ანუ ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში არის ძალიან სწრაფად გააქტიურება პაციენტის და დაბრუნება ფუნქციურად, ანუ სრულყოფილად დაუბრუნდეს სამუშაო გარემოს, ასე ვთქვათ, და ცხოვრების პირობები გაუმჯობესოთ. თქვენ ახსენეთ ართროზი, სანამ ჩვენი მაყურებელი უშუალოდ ბატონ პროფესორს შეხვდება, მოდით რომ გითხრათ რა არის ართროზი და ძირითადად რა ასაკში არის ეს პრობლემა. ართროზი არის მოკლედ სახსრის მცვეთის შედეგად მიღებული პროდუქტი, ხრტილი წვდება ამ შემთხვევაში, არსებობს ძალიან ბევრი გამომწვევი მიზეზი, ასე ვთქვათ, არსებობს თანდაყოლილი დეფორმაციების შედეგად მიღებული ართროზული მდგომარეობა, არსებობს პოსტტრავმული და ასე თუ ის, ანუ სხვადასხვა შემთხვევების შედეგად შეიძლება იყოს ართროზი. ბატონ ფარიზონი გვეხმარება, ასე ვთქვათ, აი თანდაყოლილი პათოლოგიების შემთხვევაში, ანუ რთული შემთხვევების ამოვარდნილობების შემთხვევაში სწორად დაგეგმვაში, რათა პაციენტების უმრავლესობის ასაკი არის ახალგაზრდა ამ შემთხვევაში და მათი რეაბილიტაცია და დაუშვათ ფუნქციურად სწორად გამოყენება კიდურის რომ იყოს შესაძლებელი, ამისთვის აი საკმაოდ დიდი გამოცდილება არის საჭირო, ისთვისაც აი ძალიან დიდ მადლობას ვუხდით პროფესორ ფარიზონს. ასე ძალიან საინტერესოა, რომელი პროტეზი გამოიყენება ბარჯაყის ენდოპროტეზირებისას და რითი იქნება ის პრიორიტეტული. ესე კონკრეტულად ძალიან რთული ამას საუბარი, იმიტომ ინდივიდუალურად არის გადასაწყვეტი პროტეზის კომპონენტები, ყველა სწორი მიდგომა არის ეს, ინდივიდუალურად გადავწყვიტოთ ამ თუ იმ შემთხვევაზე უნდა იყოს მორგებული პირობითად ეს პროტეზის კომპონენტები, ამიტომ არსებობს ახალი მოდიფიკაციის, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ავყვეთ ამ სიახლეებს და ვცდილობთ რომ დავნერგოთ საქართველოშიც ამას. არის საუბარი ორმაგი მობილობის პროტეზე, რომელიც ჩვენ აქამდე არ გქონდა. აქამდე არის რამოდენიმე წელია უკვე საქართველოში, ეს ძალიან აქტიურად გამოიყენება, მაგრამ საფრანგეთში ეს დაახლოებით 30-40 წლის წინ დაიწყო. იქიდან გამომდინარე, და რა უპირატესობა აქვს ამ ორმაგი მობილობის პროტეზს ვიდრე პირობითად ეს არის მოდიფიკაცია ერთ-ერთი, რომელიც საშუალებას გვაძლევს მოძრაობის სრული ამპლიტუდა შეუნარჩუნოთ სახსრს, ანუ შეზღუდვების გარეშე ვაცხოვროთ პირობითად. ანუ როგორც ცხოვრობდა აქამდე, ის ცხოვრების ხარისხი იქნება ისეთივე. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის და ამ ინფორმაციის მოწოდებისათვის. გარდა იმისა, რაც ინფორმაციას მოგაწოდეთ, ჩვენ ჟურნალისტი თიკა წერეთელი ადგილზე იმყოფებოდა ცენტრში და გავიგებთ რა სამედიცინო მანიპულაციები ტარდება, ასე რომ ვნახოთ რეპორტაჟი. დიახ.
ვიმყოფებით კლინიკური მედიცინის სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტში, აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სამედიცინო ცენტრში. ეს არის პრაქტიკულად რეგიონში უმსხვილესი სადიაგნოსტიკო სამკურნალო დაწესებულება. ეს ინსტიტუტი აღჭურვილია უახლესი სამედიცინო ტექნიკით. ყველაზე მეტად რაც განასხვავებს ალბათ ამ ინსტიტუტს ყველა სხვა ინსტიტუტისგან არის ის, რომ ჩვენ არასდროს ვჩერდებით მიღწეულზე. ეხლა გვაქვს ერთი ძალიან ახალი საინტერესო პროექტი, მაგალითად, ჩვენმა ინსტიტუტმა მისცა შესაძლებლობა ახალგაზრდა ექიმებს, სულ ახალ კურსს დამთავრებულებს და რეზიდენტურად დამთავრებულ ექიმებს ეს გახლავთ პოზიტრონულ ემისიური ტომოგრაფიის განყოფილება. და ის ჯადოსნური აპარატი, რომელიც ასე გამოიყენება ონკოლოგიური პაციენტების დიაგნოსტიკისთვის, ძირითადად აქამდე პეტის გამო ქართველი პაციენტების ძალიან დიდი ნაწილი გადიოდა საზღვარგარეთ. დღეს უკვე საქართველოში ხელმისაწვდომია ეს კვლევა და ძალიან გვიხარია და ვამაყობთ, რომ შეგვიძლია ესეთი კვლევის შეთავაზება ჩვენი მოსახლეობისთვის. ამ გამოკვლევით ჩვენ უფრო ზუსტად შეგვიძლია დავადგინოთ სიმსივნური პროცესის გავრცელება. ეს გახლავთ საზარდულის მიდამო და სადაც ჩვენ ვხედავთ ნათებას, ჩვენ ასე ვეძახით, ანუ მომატებულ ჩართვას. ეს არის სწორედ ის უბნები, სადაც გვაქვს სიმსივნური უჯრედები. სამწუხაროდ საკმაოდ რთული და მძიმე კონტინგენტი გვყავს და აი გარდა სამედიცინო სერვისისა ვცდილობთ რომ ესეთი რაღაც კარგი განწყობა შევუქმნათ და მისთვის შვიდი და კეთილგანწყობილი გარემო დავახვედროთ სამედიცინო წრეში. ახლა შეგვიძლია წავიდეთ უკვე საოპერაციო დარბაზებში, სადაც დღეს უნიკალურ ოპერაციას აკეთებენ ჩვენი ტრავმატოლოგები. კიდევ ერთხელ გავუმეორებ მაყურებელს, მსოფლიოში ცნობილი ორთოპედ ტრავმატოლოგი პროფესორი ფარიზონი ხვალიდან 26 სექტემბრიდან ფრიდონ თოდუას სამედიცინო ცენტრში კონსულტაციებს ჩაატარებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ პაციენტების რიგი უკვე დგას და ყველა ძალიან ჯანმრთელები გამოხვალთ ამ კლინიკიდან. ჩვენი გადაცემა ასე დასრულდა, გემშვიდობებით ხვალამდე, ნახვამდის. დაელოდეთ ქრონიკას 2-ზე. ნახვამდის.